ფიტოსანიტარული და ვეტერინარული სასაზღვრო საკარანტინო კონტროლი მკაცრდება. ცვლილებები იმპორტირებული სურსათის უნებლობის სტანდარტების დაცვის მიზნით ხორციელდება. რას ითვალისწინებს სიახლე და რა იცვლება კანონმდებლობაში? Თემას ვრცლად სურსათის ეროვნული სააგენტოს იურიდიული დეპარტამენტის უფროსთან მაკა შუბლაძესთან განვიხილავთ. მოგესალმებით ქალბატონო მაკა, მადლობა რომ გვერთვებით პირდაპირ ეთერში. ქალბატონო მაკა, რომ განვუმარტოთ მაყურებელს, როგორ ხორციელდებოდა კონტროლი აქამდე და რა იცვლება კანონმდებლობაში? დიდი მადლობა მოწვევისთვის. ცვლილებები შევიდა საქართველოს მთავრობის ორ დადგენილებაში, რომელიც ეხება იმპორტის მარეგულირებელ ნორმებს. კონკრეტულად კი აღნიშნული ცვლილებები განხორციელდა მომხმარებელთა ჯანმრთელობისა და ინტერესების დაცვის მიზნით. დღეს მოქმედი კანონმდებლობის შესაბამისად, ცხოველური წარმოშობის სურსათი, რომელიც განკუთვნილია საქართველოში იმპორტისთვის, შემოსავლების სამსახურის მიერ გადის სასაზღვრო საკარანტინო კონტროლს, რომლის დროსაც ხდება ლაბორატორიული ანალიზისთვის ნიმუშის აღება ისეთ პათოგენურ მიკროორგანიზმებზე, როგორიც არის სალმონელა და ლისტერია, რაც ადამიანის ჯანმრთელობისთვის მანკია. თუმცა სანამ ლაბორატორიულ დასკვნას მივიღებ, მანამდე საქონლის მფლობელს უფლებამოსილება აქვს თავისუფალ მიმოქცევაში შემოუშვას, ანუ საქართველოს ტერიტორიაზე განათავსოს უკვე ეს პროდუქცია. რა თქმა უნდა, მას შემდეგ, რაც ლაბორატორიულ დასკვნას მივიღებთ და თუ დასკვნის შესაბამისად დასტურდება, რომ აღნიშნული პროდუქცია, რომელიც უკვე საქართველოს ბაზარზეა განთავსებული, დაბინძურებულია სალმონელით ან ლისტერიით, რთულდება და პრობლემატურ საკითხს წარმოადგენს ამ პროდუქციის მიკვლევადობა და ამოღების და ბაზიდან გამოთხოვის პროცედურების განხორციელება. სწორედ უქმნიდა თუ არა ეს ყველაფერი ადამიანის სიცოცხლეს და ჯანმრთელობას საფრთხეს აქამდე არსებულ მოდელზე გეკითხებით? ყოფილა შემთხვევები 2017 წელს რამდენიმე შეტყობინება მივიღეთ შემოსავლების სამსახურიდან, რომ მათ მიერ აღებულ ნიმუშებში დაფიქსირდა სალმონელა და ლისტერია. თუმცა სურსათის ეროვნულმა სააგენტომ, რა თქმა უნდა, ოპერატიულად მოახდინა რეაგირება, მაგრამ მიუხედავად ამისა, აღნიშნული პროდუქცია განთავსებული იყო საქართველოს ბაზარზე, ხშირ შემთხვევაში სხვა წარმოებლისთვის ან სხვა ბიზნეს ოპერატორისთვის მიწოდებული. ასე რომ დიდი ძალისხმევა იყო საჭირო იმისთვის, რომ ბოლომდე ამოღებული ყოფილიყო აღნიშნული პროდუქცია ბაზრიდან. ანუ ქმნიდა საფრთხეებს? აღნიშნული მიკროორგანიზმები ჯანმრთელობისთვის საფრთხის შემცველია, შესაბამისად სწორედ ამიტომ განხორციელდა ეს ცვლილებები. დღეის მდგომარეობით, ანუ ცვლილებების შესაბამისად, რომელიც 2018 წლის 1 მარტიდან შევა ძალაში, საქონლის მფლობელი ლაბორატორიული დასკვნის პასუხის მიღებამდე ვალდებული იქნება აღნიშნული პროდუქცია თავისუფალ მიმოქცევაში აღარ შემოიტანოს, განათავსოს ის განცალკევებით საბაჟო საწყობში, სანამ არ მივიღებთ დასკვნას ლაბორატორიის მხრიდან, რომ აღნიშნული პროდუქცია არ არის დაბინძურებული სალმონელით და ლისტერიით. ქალბატონო მაკა, რა ხდება იმ შემთხვევაში, თუ კი ვთქვათ, ერთი წლის განმავლობაში იმპორტირებულ პროდუქტში ორჯერ აღმოჩნდება მსგავსი მიკროორგანიზმი? ამ შემთხვევაში რა ვალდებულება ეკისრება მფლობელს? რა ზომები გადართება? სწორედაც ეს მეორე ცვლილება, რომელზეც ახლა მინდა გესაუბროთ, აი ამ საკითხს შეეხება. ცვლილება შევიდა მთავრობის დადგენილებაში, რომელიც აღებული ლებს იმ და ხდება დაინტერესებული პირ სურვილი აქვს საქართველოში შემოიტანოს ვეტერინარულ კონტროლს დაქვემდებარებული პროდუქცია, რომელიც არაკეთილ საიმედო ქვეყნიდან მოდის, ანუ ისეთი ქვეყნიდან, რომელშიც ცხოველთა დაავადებებია გავრცელებული, აუცილებელია სურსათის ეროვნული სააგენტოს ინსპექტორების ადგილზე ვიზიტი, რადგანაც დავწმუნდეთ, რომ ის საწარმო, რომელიც საიდანაც უნდა მოხდეს აღნიშნული პროდუქციის იმპორტი, აკმაყოფილდება საქართველოს კანონმდებლობის მოთხოვნებზე, ეს პროდუქცია იქნება უვნებელი საქართველოს მომხმარებლისთვის. და აღნიშნული საწარმოდან თუ ინსპექტირების შედეგებით დადასტურდა, რომ აღნიშნული საწარმო ექვემდებარება საწარმოდან შესაძლებელია პროდუქციის იმპორტი, აღნიშნული იმპორტი ხორციელდება ერთი წლის განმავლობაში. თუმცა ცვლილების მიხედვით, იმ შემთხვევაში,
შემთხვევაში თუ ამ ერთი წლის პერიოდში ამ საწარმოდან იმპორტირებულ პროდუქციაში ორჯერ აღმოჩნდა სალმონელა ლისტერია, მაშინ ერთი წლის ვადით აღნიშნული საწარმოდან პროდუქციის იმპორტი იგრძალება. რა თქმა უნდა, ეს მინიმუმამდე შეამცირებს საქართველოს ბაზარზე ისეთი პროდუქციის მოხვედრას, რომელიც ადამიანის ჯანმრთელობისთვის მავნეა. ქალბატონო მაკა, გასული წლის მონაცემები რომ შევაჯამოთ, სულ რამდენი ასეთი შემთხვევა იყო დაფიქსირებული და სიახლე რა დადებით შედეგებს მოგცემს? ესეც რომ ვთქვა და გასულ წელს 2017 წელს შემოსავლების სამსახურის მიერ ჩატარებული ლაბორატორიული ანალიზების მიხედვით 32 ასეთი შეტყობინება მივიღეთ სააგენტოს, რუსეთის ეროვნულ სააგენტოს, როგორც მოგახსენეთ, სწრაფი რეაგირება მოხდა, ამოღებული იქნა ეს პროდუქცია ბაზრიდან. რა თქმა უნდა, ეს ცვლილებები ხელშეუწყობს იმას, რომ ისეთი პროდუქცია, რომელშიც გამოვლენილია ლაბორატორიული ანალიზების მიხედვით სალმონელა ლისტერია, ვეღარ მოხვდება საქართველოს ბაზარზე, იმიტომ რომ ეს პროდუქცია დასკვნამდე, ლაბორატორიულ დასკვნამდე შეჩერებულია. მადლობა ქალბატონო მაკა, წარმატებებს გისურვებთ. მე კი მაყურებელს შევახსენებ, რომ მაცეს პირდაპირ ეთერში სურსათის ეროვნული სააგენტოს იურიდიული დეპარტამენტის უფროსი მაკა შუბლაძე საუბრობდა.